ყველა ქვეყანაში მეძახიან სხვადასხვანაირად, მაგრამ სინამდვილეში მე თუ მკითხავ არის NEUX. დეფინიციას არ ვაძლევ რა ჩემ სახელს. ინდონეზე ვარ გაბრაზებული, ალბათ რადგანაც უნდა ვიყო რეალობასთან თვალის გასწორებით, რა თქმა უნდა. ძალიან გული მткиვა, პირველ რიგში, იმიტომ რომ მეც მათ შორის ვარ, ვისაც მოუწია, რომ წავიდეს და სხვა ქვეყანაში ცხოვროს. თბილისში დაკვრაზე ძალიან არ ვიცი, მე მგონი არც დაკვრა არ მოყვარს. მე ვარ ნატა ბერაძე, მუსიკოსი. ორა კაია რო გავისეირნებთ. აი პარიზს რაც აქვს, რო გახვალ ამას ქალაქში და ქუჩებზე. მაგას ბერლინში ვარ ნახო. ეს აქ არის ეს მუსიკა? ლივჩი არის ეს მუსიკა, ამასაც ვერ ნახავ ბერლინში. აქ ბევრი რაღაც ლამაზი სასეირნო ქუჩა არის, გარდა იმისა რომ შენობები ცალსახად ულამაზესია, პატარ-პატარა ქუჩებიც არის. ბერლინი რაღაც უფრო პროსპექტური არის. ხოდა არ იმსახურებს ჩვენი ქვეყანა ამას რა, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ქვეყანა გვაქვს და თვლი რომ ყველამ აბსოლუტურად ყველამ უნდა თქვას თავის სათქმელი, რაც ხდებოდა ეხა რამოდენიმე დღის წინ. აი ეს იყო მართლა იმის ყველაზე სწორი გამოხატულება ალბათ, რაც მინდა რომ ვანახო მსოფლიოს, რა, აი ჩემი ქვეყანა ესე აპროტესტებს და აი ესეთები ვართ, რომ ხელება წეულები და ვარდებით და გულებით გვინდა რომ უთხრათ არა, არასწორ რეჟიმს და გავაგზავნებ აუცილებლად აი ამ პოზიციის ბოლომდე გატანას. તો ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ვერ გავექცევით პოლიტიკას, მუსიკაც პოლიტიკა არის. აბსოლუტურად რაცა უნდა ცადო რა პოლიტიკური ვიყო და თქო სტატუსებით არ გამოვირჩეოდე Facebook-ზე, ძალიან მაწუხებს და ხო, ვერ გავჩუმდები ალბათ და ყოველთვის დავაფიქსირებ ჩემ აზრს. А, окей, я хочу тебе сказать. ხოდა ყველა გაიფიცა? ხო, იმიტომ რომ საგიჟეთი ხდებოდა აეროპორტშიც. აუ ნახე რა კაი მზეა. ეს ლირიკს დავწერე თვითფრინავში. ჯერ არც მელოდია მქონდა ტვინში, აბსოლუტურად არც მეგონა რომ შეიძლებოდა ეს ჩემი პირველი სიმღერა ყოფილიყო, მაგრამ სულ მინდება ხოლმე რაღაც ჩანაწერების გაკეთება. შეიძლება რაღაც სიტყვები შევაგროვო, რაც თქვა ყურში მხვდება, მომწონს, გაჭედილი მაქვს თავში და როცა მინდა ხოლმე რომ რაღაც დავწერო, უბრალოდ ვცივარ და მართლა რაც მადგება თქვა ენაზე, იმის წერას ვიწყებ. ბევრი ისეთ რაღაცას ყვები ამ სიმღერაში, რომ მიხვდებიან ჩემ ძველ მეს, ანუ სანამ დავიმწყებდი სიმღერას, რა ხდებოდა მაშინ ჩემ თავს როგორც მუსიკოს. She's a Georgian talent who is based in Berlin now and she has just recently joined Hidi residency. So let everybody welcome NEUX. ზოგადად ბევრ მუსიკას უსმენ, რა თქმა უნდა. მაგრამ თვითონ DJ-ის სეტების მომზადება ლეიბლებში დაუძრები ხოლმე. რაღაცა თქვა ესე ვაკეთებ, რომ ვირჩევ რამოდენიმე ლეიბლს. შეიძლება ძალიან განსხვავებული იყოს ჟანრიც, ანუ გააჩნია რა ხასიათს, მაგრამ ძირითადად არის რაღაც ლეიბლები, რომელსაც აირჩევ თქვა და ამ ლეიბლებზე დიგერობ. ეხლა ძალიან ისეთ სლენგებს გამომე. და ხო, საავტორო უფლება რეალურად ვყიდულობ ყველა მუსიკას, რასაც ვუკრავ. რა თქმა უნდა, თუ ვთქვათ, რომ მე unreleased tracks არ მიგზავნიან იმ რაღაც, ვცდილობ რა ყველა ვიყიდო და დავასაფორთო მუსიკოსები. მე ამ მუსიკას ვაგროვებ, ვალაგებ
დაახლოებით ჟანრებით, რომ რისი დაკვრა მინდა პირველი, რით მინდა, რომ ვთქვათ, main time-ზე ფართი მოიხოდოს. Და ეს, ანუ ძალიან ესეთი პროცესი არის. Ყველასთვის ნაცნობი, ვინც DJ-ს ნახავს. Თუმცა ძალიან რთულად წარმოსადგენი მაგალითად ჩემთვის, ჩემი დისთვის. Დრო უნდა ბევრი და ნერვები. Ამიტომაც ჩემთვის როცა ADHD მაქვს და ძალიან მეჭირს ერთი რაღაცის კეთება, რაღაც ლიმიტი მაქვს. Იმის მერე ჭირდება დრო, რომ ვისუნთქო უბრალოდ. Პირველი მესიჯი რომ ვრჩები ხოლმე ფარტის, ხვდება ნინოსგან, რომ როგორ ჩაიარა ფარტი დე? ეს და მე გამომიგზანა ვიდეოები. ეს იყო ერთადერთი რაღაცა, რაც არ მეზარებოდა. ყველაზე ზარმაცი ადამიანი ვარ, ალბათ. მითუმეტეს როცა სწავლას ეხება ან რაღაც ის კეთებას და დედა ჩემი ყო იმის მომსწრე რომ როგორ პატიოსნად დგებოდი დასაკრავად დასასრულად როგორ ვემზადებოდი ანუ ხვდა რა ოკეი ანუ მართლა უყვარს ასეც აკეთებს და დღეს ყველაზე ნომერ პირველი საფორტეია ჩემი Magnifique. Სიმართლე გითხრა, ლუსის დამსახურებაც არის, რომ დღეს მუსიკას ვაკეთებ, რომელიც იყო ჩემი შექმნილი სივრცე, სადაც ტატუ სტუდიო და ბარი იყო ერთად. პირველი ჩემი ადგილი იყო, სადაც ჩემი თავი ცოტა უკვე ედალთათ აღვიქვი, რომ რაღაც პასუხისმგებლობები დამეკისრა. თან იქ მქონდა მთელი ეკვიპმენტი, რაც გჭირდება DJ-ინგისთვის და ძირითად დროს ვატარებდი DJ booth-თან. და მანდ ტექნიკურად მანდ უფრო გავიზარდე და მაქედან დაიწყო რა ჩემი ზრდასრული ადამიანის ცხოვრება. კოლდა რომ მიურბოდი ხოლმე სახში, მახსოვს რომ ვიკეტებოდი ოთახში. მაშინ ძველი დის კომპიუტერები იყო რაღაც Pentium 4 თუ რაღაც და Mariah Carey-ის და Whitney Houston-ის და Amy Winehouse-ის და ეგ მუსიკები მქონდა ჩაწერილი. YouTube-ი ეგეთ რაღაცები ჯერ ეგეთი ეს არის ფუფუნება. და ხელში მეჭრა ხოლმე რაღაც არ ვიცი ან დისტანციონი. ანუ რაღაცა და ისო I was pretending, რომ performance მქონდა. სიმღერა გამოვა მაისში. ასევე ვიმუშავეთ ვიდეოზე Jam Project-თან ერთად და ძალიან ველოდები. ყველაზე ძალიან ველოდები ბერქანის და ჩემი კლიპის release day-ს. Thank you.